სრულდება ჩემი მოგზაურობა. ეს კონკრეტული მოგზაურობა. მინდა რომ რაღაც შეფასების მსგავსი გავაკეთო. თუმცა საკმაოდ რთულია. გამომდინარე იქიდან რომ არაერთგვაროვანი გრძნობები დამეტოვა ამ მოგზაურობამ. აი ეს რაღაც ისეთი გრძნობაც მაქვს, რომ აი თითქოს მინდა რომ გავიგო ან გითხრათ რა მომცა ამ მოგზაურობამ, თუმცა არ გამოდის რაღაცნაირად, ხო იცი, აი რაღაც იმასავით ანდახარ მაქვს ხოლმე ეგეთი რამ, რომ აი წიგნს რო წავიკითხავ რამეს ან ფილმზე თუნდაც, ხო? აი მინდა რომ გავიგო თუ რას ფიქრობდა მწერალი. ან რა მომცა ამ წიგნმა, ან რეჟისორი რას ფიქრობდა, ხო? მაგრამ ხო ვიცით რომ არ ხდება ესე რა, იმ წუთში ვერ გაიგებ რა მოხდა. შეიძლება მთელი ცხოვრება იფიქრო და დროთა განმავლობაში ცხოვრების მანძილზე რაღაცები საერთოდ შემთხვევით მოგივიდეს აზრად, მიხვდე რაღაც აი ესე რომ თქვა, ესე რომ აი ეს არის მოგზაურობა. ერთი რაც ვიცი არის რომ იყო რთული იყო, ძალიან საინტერესო იყო. იმდენად მოხდა ამ მოგზაურობის განმავლობაში, ამ ერთი თვის მანძილზე, რაც შეიძლება რამოდენიმე თვის მანძილზე არ ხდება ხოლმე რა. სალამი მეგობრებო, არ ქალაქ ბეიონე თუ ბაიონე, არ ვიცი როგორ ითქვა, მაგრამ საფრანგეთში ვარ კიდე უახლოვდები ესპანეთს, სან სებასტიანს და ხვალისთვის ავარავდეთ უკვე ვიქნები ესპანეთში. ეხლა მოვდიოდი, ერთი გაჩერება მაქვს კიდე, ერთი კემპინგ ზონა ვნახე და ერთი გაჩერება მექნება კიდე საფრანგეთში და ხვალ ესპანეთში ვიქნები და აი გზა დავინახე, ძალიან საინტერესო შენობა რა. ორი ერთმანეთის იდენტური კოშკია, ეკლესიის, გუმბათი მგონი. იმ განსხვავებით რომ ერთი შერია, ერთი ღია და მინდა ვნახო ახლოდან და გაჩვენო თქვენს. ვეცდები რომ წავიკითხო ისტორია ამის შესახებ და მოკლედ გიამბოთ თქვენ. Your destination is on the left. ცოტა შორიდან რომ დაგანახოთ. აქედან კარგად ჩანს. ეს კუთხე ჩანს სოღად. ხო. აი. მაგრამ აქედან უფრო მომწონს. ოკეი. ტელეფონს ტენი ახლა როგორ მეზარება ამოხება ნედა იცოდა. მაგრამ უნდა უთხრაო ინფორმაციაო შენს გამომწერებს და იქანაო არ ვიღებენო სხვანაირად და არც იქინა მიმიღონ, არც აქენა დავჭე, აქვნა. ვიცი. ესე რომ უნდა მოვიხო ტელეფონი. ოპა. ვიყავთ ამათ. მიგონი ეგ ოჯახ შავალაზე ამობს რაღაცას. უნდა მივიდე ვიგით. და ყოველთვის შავალს. რაც უცებ გავიგე და წავიკითხე ამ ტაძრის შესახებ. ახლა მოვიძიე ინფორმაცია არის ის რომ ტაძარი აშენებულა მე-13 საუკუნეში დაიწყო შენებლობა. მოდი ახლა დაგანახოთ ცოტა.
მითრიშებლის სახელობის ტაძარია. წმინდა მარია ბაიონე ქვია ამ ქალაქს, სადაც ვარ, ბასკეთის მხარე არის. აშენებულა მე-13 საუკუნეში, მის შემდეგ საუკუნეების მანძილზე, ესე რომ ვთქვათ, შენდებოდა. აი ეს დეტალები, ბოლო დეტალები მე-19 საუკუნეში დაუმატებიათ. თორცები ამ კოშკებზეა საუბარი. ეს სახლები მომწონს ძალიან. ამ დარაბებით, სპეციალური დარაბები. კი, ამის გამო მოხარული ვარ, რომ ნამდვილად საინტერესო ჩაიარა. აი ამ მონაკვეთში, რასაც ახლა ვამონტაჟებ, იქნება მოთხრობილი. უпростоრად ამ მონაკვეთში, რასაც ახლა ვამონტაჟებ, გაჩვენებთ ამ მოგზაურობის ბოლო ეტაპს. ეს არის საფრანგეთის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში უკვე სანაპირო ზოლს მოუყვები ესპანეთისკენ. თვითონ ესპანეთი თითქმის არ აქვს გადაღებული, გამომდინარე იქიდან, რომ გუშინ ჩამოვედი. ძალიან დაღლილი ვიყავი, ძალიან ცხელო და პრინციპში იმდენი რამ გადავიღე საფრანგეთში, რომ ამ სიუჟეტს სრულიად ეყოფა. ძალიან ლამაზი ადგილები. მოკლედ ეგეთი ამბები, ემოციები. გამიცვდა ბოტასები. ჩამოვედი რომ მეჩვენებია ახლოდან. არ ვიცი რამდენად აღიქვამს კამერა. ამ სილამაზეს რამდენად გადმოსცემს, მაგრამ ნუ რაღაც ჩვეულო სილამაზეა აშკარად ჩემთვის. ესპანეთში გადმოვედი. ესპანურად როგორ არის გამარჯობა? აღარ ვიცი. Subiendo. აი ესპანეთში ვარ. გონი. Planta 1. Okay. აი ეს ლიფტით გადმოვედი ესპანეთში. Abriendo puerta. Okay. გამარჯობა ესპანეთში. ეს ლიფტი შემიძლია. Entonces, tiene hairy chances.
Continue straight. აი გარი 200 ეს meters. Turn left toward Real Union. გერმანია, Yeah. შვეიცარია, საფრანგეთი, ესპანეთი. ამით ვასრულებ ამ მოგზაურობის ციკლს. შეიძლება ერთი პატარა კოლაჟი გავაკეთო ვიდეოების, რომლებიც არ შემიტანია ამ სერიებში, ესე რომ ნუ ნახოთ როგორ მოახერხებ. ამის დასრულების შემდეგ რაღაცა გეგმები მაქვს, ზუსტად არ ვიცი როგორ იქნება. მოკლედ ნახოთ როგორ შევძლებ, მინდა რომ ონლაინ დავრჩე ყოველ შემთხვევაში. რაღაცებს გადავიღებ, განსაკუთრებით მაშინ როცა ვიცი რომ აი არის ხალხი ვისაც აინტერესებს. ძალიან დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ჩემებს ყველას ვინც გვერდში მედგა. მადლობა ყველას ვინც გამოხატა რეაქცია ამ ვიდეოებთან დაკავშირებით. ვიცი ნახოთ აბა. გავაგზავნეთ მგონი. საინტერესო იყო. მადლობა. აი ეს ხუთი ადგილებით შემთხვევა სადაც ვატარო მაინც. აი ეს რა და ველოთი მოგზაურობ რა. ესე როგორც კი შემოვედი გავაჩერე ეგრევე პირველივე ფრანგი. და მე ვთხარი შე რა თქვა, ეჯაფსოველაზე თქვა. ასე ვთხარი. ხო და? აბიხია, არაფერიო. აბი არ მიქიო. მეხსი მოგუო, სულ ასე მიძახოდა და რა თქვი მე ვთხარი დაფიქრდი, კარგად თქვა. არაფერი არ მიქიო, ამპატიოს სამაგას რა. აი მე ვთხარი გაგიმარჯოს ღმერთმა. არაფერი არ მითქვა ალბათ გამიუზეთ. შენ ყოფილი ხარ კაცი თქვა და ამნაირ რაღაცები უდა. შენ გაგიმარჯოს ღმერთმა თქვა და ამნაირ რაღაცები. გავაცრე ახლა სიტუაცია რა. საფრანგეთთან. ხოდა დამთვალია სიტუაცია. ხალხო. მოიწოდეთ, ჩამოდით. აგრად ხება. აი ხა უკვე სანაპიროს მოვყვები მხოლოდ რა თითქმის და ტყეში მიწევს. აი ზღვისპირა ნაძვებში მიწევს სიარული და შედარებით სიგრილია. შედარება არ შეიძლება გუშინტელთან შედარებით, მაგრამ მაინც ისეთ სიცხეა, რომ წყალი აღარ მქონდა. ბევრ წყალს ვავეხა და წყალი აღარ მქონდა და ეგერ ის ნახე რა ქვია, კემპინგ ზონა არის და წყალზე შემოვედი. აი აქ იკრიბებია. ელოდებიან მზის ჩათვლა.